მოგესალმებით, თქვენი მყოფებით ქეთის ბლოგზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი თემა, ну, ესეც ეხება ვეგეტარიანულ კერძებს. შევიძინე მწვანე ტყემალი და მინდა ახლა ამ ტყემლით გავაკეთო საწებელა. რამდენადაც ზაფხულის სეზონია და არ მინდა რომ გავუშვა ხელიდან შანსი. ვინაიდან მწვანე ტყემალი მალე მოილევა და მინდა რომ გავაკეთო ესეთი გემრიელი საწებელა და დარჩით ჩემს არხზე და გაჩვენებთ როგორც ვაკეთებ. მწვანე ტყემლის საწებელისთვის აუცილებელია აი ესეთი აყვავებული ქინძი. აი ესეთი. აგრეთვე კამა და ომბალო. და ომბალო. ეს რა თქმა უნდა, აქ ბევრია ეს ომბალო, ამას მე გავყოფ შუაზე და ისე ჩავამატებ მე წვანე ტყემალში, რომელსაც ჩავთუშავ. ეხლა მე ამეებს გავარჩევ და გავამზადებ წვანე ტყემლისთვის. ამასობაში სანამ მე ამ წვანილს გავამზადებდე, მწვანე ტყემალს დავდგავ ცეცხლზე და ჩავთუშავ. აი ამ ტყემალს დავასხავ თავზე იმდენ წყალს, რომ თავზე მოადგეს, მხოლოდ თავზე მოადგეს. აი ესე. მივცემ ცეცხლს. და ესე დაველოდები წამოდუღებას. ეხლა მე პირადად როგორ ვარჩევ წვანილს ტყემლის საწებელისთვის. კამა. კამას მოვაცლი აი მხოლოდ აი ამ ნაწილს. აი ნახეთ, ჩავარდა. აი ამ ნაწილს ნახეთ. ხოლოდ. და აი ასე გავაგრძელებ ყველაზე. მოუწყვიტავ აი ამას, ფოთლებს, მხოლოდ ფოთლებს. ღეროები არ მინდა, იმიტომ რომ ღეროები უხეშად გამოჩნდება თვითონ საწებელაში და საწებელა მე მიყვარს ნაზი. აი ნახეთ. კამა გავარჩიე. ეხლა ეს აყვავებული ქინძი. რა შეიძლება აყვავებულ ქინძს ნახეთ როგორ ვარჩევ? მარტო ყვავილები. მხოლოდ ყვავილები. ამ ყვავილებთან ერთად მოყვება ის თესლიც. ახალი ქინძის ის თესლი. მოყვება და ისიც ჩავამატოთ. აი ნახეთ, აი პატარა ბურთებია აქ, ნედლი, ნედლი ქინძები, ქინძი ბურთულები. მარცვლები. კინძის მარცვლები. აი ესე გამოვარჩიე ეს კინძები აყვავებული, აი ესენი ნახეთ, ყვავილები და ფოთლები. მოვაცილი ამ ტოტებს. შემდეგ ომბალო. ომბალო უნდა გავარჩიო. ასეთივე პრინციპით მარტო ფოთლები. მარტო ფოთლები მოვაცილო.
რომ გაიადვილოთ საქმე ფოთლების მოცილებისთვის. ესე სათითაოდ კი არ გააცალოთ, აი ესე მოგიდეთხელი და ესე ჩააყოლეთ. აი ესე. ნახეთ. აი ძალიან ადვილად, აი. საპირისპირო მიმართულებით ეს. ჩააძრეთ ფოთლები. აი გავარჩიე მწვანილი. მოვამზადე ყველა ის მწვანილი, რაც არის საჭირო. რაც არის საჭირო მწვანე ემლის საწებელისთვის. და ამ ყველაფერს მოვათავსებ აი ასეთ დაცხრილულ ჯამში, რომ გავარჩიო. საკმაოდ ბევრი გამოვიდა მწვანილი, მაგრამ მე მიყვარს საწებელაში ბევრი მწვანილები. ეხლა მას გავრცხავ კარგად. დავამატებ მთელ თავ ახალ ნიორს. ნიორს გავარჩევ. მეორებ მთელ თავ ნიორს უმატებ აი ამ წვანილებს. წვანილი კარგად გავრეცხე და მოვათავსებ აი ამ თასში დროებით. ახლა უნდა მივხედო თვითონ ტყემალს, რომელიც უკვე მოიხარშა, ჩაითუშა კარგად. ვიღებ სხვა ქვაბს, გარეცხილს და გასუფთავებულს და ვდებ აი ამ ქვაბში ამ ჭურჭელს, აი ესეთ დაცხრილულ ჭურჭელს. შემდეგ ვიღებ ტყემალს, რომელიც უკვე ჩათუშულია და გაჩვენებთ ამასაც, რომელიც არის უკვე ჩათუშული და როგორც წინა ვიდეოში გითხარით, მე საერთოდ მიყვარს კერძების გაკეთების დროს გამოყენება აი ესეთი ხის კოვზების. და მით უმეტეს, როცა მჟავ პროდუქტთან ვმუშაობთ, აუცილებლად უნდა გამოიყენოთ ხის აი ესეთი კოვზი. ჟავე პროდუქტთან დაკავშირებით, რომ რეაქციაში არ შევიდეს. ესე იგი, ვასხავ აი ამ წვენს და ყველაფერს. წვენს და ყველაფერს ვასხავ აი ამ. და მთლიანად ვყრი აი ამ ყემალს, აი ამ დაცხრილულ ტურჭელში. აი ესეთნაირად. ეხლა ეს გაგრილდეს. გაგრილდება ეს. და შემდეგ მოვახდენ აი ამ ტემლის გახიყვას და ამასაც გაჩვენებთ. მანამდე კი ეს მწვანილი გავატაროთ ხორცსაკებ მანქანაში. აი ამ მწვანილს გავატარებ ხორცსაკებ მანქანაში, რომ იყოს ძალიან დახვეწილი საწებელა და დიდი ფოთლები რომ არ ჩანდეს. Ну, შეგიძლია დააბლენდეროთ კიდევაც თვითონ საკუთრივ ტემლის წვენში. დააბლენდერეთ, ესე შეიძლება. Thank you.
ეხლა აქ რა ხდება? აქ ხდება ის, რომ ეს ტემალი ჩვენ უნდა გავწუროთ. გავწუროთ, ну, გავხეხოთ. მე ამისთვის ვიყენებ აი ესეთ ჭიქას. აი ესეთ ჭიქას. და აი ესეთ ნაირად ესეთი მოძრაობებით ვაწვევი აი ამ ტემლებს, რომ გაიხეხოს ეს, ანუ ეს კურკები მოძრეს. კურკები და აი ეს ემალი თვითონ რაც არის, გამოცალკევდეს ერთმანეთისგან. აი ნახეთ, როგორ გამოიყურება, აი ქვევიდან გამოდის აი ეს ტემალი, რბილობი გამოდის ქვევიდან. აი ესეთნაირად, ამას საკმაოდ დრო სჭირდება. არა, რაღაცა ჭიქით მოხერხებელი იყო, ამიტომ ისევ ხელით ჯობია. ხელიც არ არის ტემალი და მაძლევს ამის საშუალებას, რომ ხელით ვიმუშაო. აი ნახეთ. აი ნახეთ, როგორც ხედავთ, აი ეს კურკები უფრო კარგად გამოჩნდა. შეგახსენებთ, რომ აი ასეთნაირად ხდება რბილობის და კურკების ერთმანეთისგან გამოშორება. ეს არის გაჭკვეტილი ჯამი, ცხრილზე ძაღიან ამას და ასეთი ჭურჭელი ყველა ოჯახში, ყველა დიასახლის უნდა ჰქონდეს. ეს არა მარტო ტემის საწებელისთვის, არამედ მაკარონის გასაწურათაც გამოდგება და მადგება. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ გამოცალკდეს აი ეს რბილობი ამ კურკებისგან. გამოცალკდა ეს კურკები რბილობისგან. Ну, კურკა, ვიცი, გასაგებია, რუსული სიტყვა, ქართულად არ ვიცი, როგორ არის. ხო, და ეხლა, ну, საკმარისია, ეხლა ამას მოვაშორებ მე. აი ნახეთ. ამოდან სანამ გავრეცხავდეთ ამ ჭურჭელს, არ დაგვავიწყდეს ქვევითაც მოვაშოროთ აი ეს და ჩაუშვათ საწებელაში, იმიტომ რომ ესეც არის ტყემლის რბილობი, რისთვისაც მოვახდინეთ აი ეს ჩვენ გახეხვა, რომ აი გაგვეცალკევებინა შიგთავსი ეგრეთ წოდებული კურკები რბილობისგან. ხო, ეხლა ამას მე გავრეცხავ. აი ესეთი მასა გამოვიდა. ეხლა ჩვენ ამას ჩავუმატებთ აი მწვენს, რომელიც წეღან გადავიღეთ ცალკე ჭურჭელში. აი ჩემოკარგებო, ნახეთ, ეს არის ამისივე ტყემლის წვენი, რომელიც ხარშვის დროს ჩვენო დავამატეთ ორი ჭიქა წყალი. ხო ესია? და აი ეს არის ის წვენი და ამ წვენს ჩვენ ჩავამატებთ ახლა ამ რბილობში, რაც აი დაცხრილულ ჭურჭელში გამოვიდა. ახლა რა ვხვები? ვდგავ ცეცხლზე და ძალიან ცოტა ხანს წამოვადუღებ. ძალიან ცოტა ხანს. მოსარებად, რა თქმა უნდა, ისევ ვიყენებ ხის ყორს. ძალიან ცოტა ხანს უნდა წამოვადუღოთ და ესე იგი, ეს არის მეორადი წამოდუღება და პირველადად რომ წამოვადუღეთ, მაშინ ჩვენ დაგვჭირდა ეს წამოდუღება, რომ დარბილებულიყო. ძალიან არ უნდა ჩაიშალოს ტემალი,
რომ ნუ არ დაკარგოს თავისი ღირსება, თავისი ვიტამინები. Ну, პრინციპში კი იღუპება ვიტამინები ხარშვის დროს, მაგრამ მაინც ახლა ხარშვასაც გააჩნია და ხარშვასაც, ხო? Да, амитом ძალიან ცოტა ხანს უნდა წამოვადუღო ახლა. Ეს წამოდუღება იმისთვის მჭირდება, რომ მე ახლა ამას უნდა დავუმატო უკვე მწვანილი. ეს რომ ეს ხორცაკებ მანქანაში გავატარეთ. Ну, გემოვნებით დავუმატებ მარილს, რომელიც უკვე იცით, რომელ მარილს ვიყენებ, ჰიმალაის მარილი, ვარდისფერი. გემოვნებით, დავამატოთ მარილი. არ დამლაშდეს. შეგადაშიქ გემო გავუშინჯოთ ხოლმე. ახლა გემოს გავუშინჯავ. გემოს გასინჯვის დროს უნდა გქონდეთ მომარჯვებული აი ესეთი პატარა ლამბაკი, ამოიღოთ კერძი და აი ესეთნაირად გასინჯოთ და არავითარ შემთხვევაში საერთო კოზიდან. მარილი აკლია. ცეცხლს მოვუმატებ და თან ვურევ, რომ არ მიიწვას. ზაფხულის პერიოდში ძალიან სასიამოვნოა მჟავე კერძები, მჟავე საჭმელი. რაღაცა ისე თითქოს აგრილებს ორგანიზმს. კიდევ გავუსინჯავ გემოს მარილს. Ну, ცოტათ შეიძლება კიდევ. Морча, მეტი აღარ. არ დავამლაშოთ, თორემ იცით რა არის, მლაშ საჭმელი ძალიან არასასიამოვნო საჭმელია. Და ჯობს რომ აკლდეს მარილი, საერთოდ მარილთან ფრთხილად იყავით ყოველთვის, მარილთან და ციწაკასთან. ეს ორი ინგრედიენტი ისეთია, რომ თუ დაგიციწაკდათ, რო იტყვენ ძალიან დიდი დისკომფორტია ჯამის დროს, დაძიწაკება და დამარილიანება. ამიტომ ჯობს ყოველთვის დააკლოთ ცოტა და თუ თქვათ აკლია, ხო? მერე დაიმატეთ, ჩაამატეთ ინდივიდუალურად თქვენს ულუფაზე. გავსინჯო კიდე. მორჩა. მარილი კარგად აქვს, ახლა მოვუმატებ ცეცხლს, ამოვადუღებ და ჩავამატებ მწვანილს. და ასეთნაირად ჩვენი ტყემლის საწებელი მზად იქნება. აი, უკვე იწყებს დუღილს. და აი ამ წვანილს, რომელიც გავატარე ხორცაკებში, ვათავსებ აი ამ საწებელაში, უკვე ტყემალში ოვურევ კარგად და აქვე ვთიშავ ცეცხლის ალს. მორჩა. ასე მთავრდება საწებელის დამზადება. ცეცხლის ალი გამოვრთე, მოვურევ. ავსახურს ვაფარე. და ასე იქნება. ასე გავაჩერებ.
აი ესეთნაირად შემოკარგებო. გავაკეთეთ საწებელა. აი ნახეთ როგორ გამოიყურება. როგორ ცოცხლად გამოიყურება მწვანილი. რომ არ წამოვადუღე, ხო? ხო გესმით რაც გავაკეთე, ესე იგი წვანილს არ უყურს წამოდუღება, ჩემო კარგებო და თვითონ ტყემალსაც ძალიან დიდხანს ნუადუღებთ. თავიდანაც რო შედგავთ ცეცხლის ალზე, ის მოხარშეთ, რომ დარბილდეს, რომ შეძლოთ აი ამ დაცხრილულ ჭურჭელში გახეხვა. დარბილობის გამოცილება, გაცალკევება ამ კურკებისგან, ეგრეთ წოდებული კურკებისგან და შემდეგ მეორე წამოდუღების დროსაც ეცადეთ, რომ დიდხანს არ ადუღოთ. წამოდუღდება თუ არა, მწვანილს შამატებთ, დააფარებთ თავსახურს და გააჩერებთ ასეთნაირად. აი ეს იყო სულ. გააკეთეთ ტყემლის საწებელი, ასიამოვნეთ თქვენი ოჯახის წევრები და თქვენც ისიამოვნეთ. მადლობთ, რომ მიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.